Როგორც მოვისმინეთ, ევროკომისიის 12 პუნქტის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური საკითხია მართლმსაჯულების რეფორმა, რაზეც ამწუთებში სამუშაო ჯგუფის შეხვედრა მიმდინარეობს პარლამენტში. განიხილავენ ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილი კანონპროექტის შინაარს, რომელიც ოპოზიციის შეფასებით მხოლოდ კოსმეტიკურია და ფუნდამენტურ პრობლემებს ვერ მოაგვარებს. წინადადება დღეს სესიაზე პირველი მოსმენით უნდა გავიდეს. განხილვის თემა ასევე ივანიშვილის პოლიტიკური ჯგუფის 24 საათიანი ულტიმატუმიც გაგახსენებს საპარლამენტო უმრავლესობა. ოპოზიციას თავაზობს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის მათთვის მისაღები კანდიდატები წარადგინოს. შეთავაზების საპასუხოდ ოცნების ოპონენტები იხსენებენ, რომ სწორედ ამ საკითხზე მმართველმა გუნდმა არ გამოიყენა კონსენსუსის მიღწევის არცერთი ფორმატი. ქეთი ნადიბაიძე შემოგვიერთდება ამ თემებით პარლამენტიდან. Ავიწყებ შეხვედრით, სამუშაო ჯგუფის შეხვედრით, რომელიც სავარაუდოდ კიდევ რამდენიმე საათს გაგრძელდება საკანონმდებლო ორგანოში და სადაც მსჯელობენ ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილ კანონპროექტზე, რომელიც უკავშირდება სასამართლოს სისტემაში განსახორციელებელ ცვლილებებს. ამ დოკუმენტს უკვე ბევრი კრიტიკა შეხვდა არა მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან პარლამენტში, არამედ სამოქალაქო სექტორის, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების მხრიდანაც და მათი მთავარი კრიტიკა და პრეტენზია უკავშირდება იმას, რომ ეს არ არის დოკუმენტი, რომელიც უპასუხებს სასამართლოში არსებულ უმთავრეს და ყველაზე პრობლემატურ გამოწვევებს, მაგალითად არაფორმალურ გავლენებს, ეგრეთ წოდებულ კლანურ მართველობას და ასე შემდეგ. და როგორც გუშინი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე არაერთმა კრიტიკოსმა გაიმეორა, დღესაც ამბობენ იმას, რომ ეს არის ცვლილებები, რომელიც იქნება ფასადური, კოსმეტიკური და რომელიც არსებით გავლენას ვერ მოახდენ სასამართლოში მიმდინარე პრობლემურ პროცესებზე. მაგალითად ეს დოკუმენტი არ ითვალისწინებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ძირეულ რეფორმირებას, ძალთა ბალანსს და ასე შემდეგ. იმის რისკსაც ხედავენ, როგორც მესამე სექტორში, ასევე ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტები, რომ აი ამ კანონპროექტის გამო, რომელიც მოსწონს ქართულ ოცნებას და რომლის ავტორიც ის არის, შესაძლოა ევროპელმა პარტნიორებმა საქართველოს შესრულებულად არ ჩაუთვალოს ევროკომისიის 12 რეკომენდაციიდან მესამე, რომელიც ითვალისწინებს სასამართლო სისტემის რეფორმირებას. Ჯერ კიდევ გასული წლის ოქტომბრის დასაწყისში წარმოადგინეთ გამართული სრულყოფილი საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც იქნება, რომლის მიღებაც იქნება ევრორეკომენდაციის შესრულება. ეს პაკეტი არის წარდგენილი და დაინიცირებული საქართველოს პარლამენტში ოფიციალურად. დღეს ამ ფორმატშიც კიდევ ერთხელ დავსვამთ საკითხს, რომ შესრულდეს ეს 6-პუნქტიანი გეგმა კონკრეტული შეთავაზებებით. სხვა შემთხვევაში არანაირ საკანონმდებლო ცვლილებას, თუ საკანონმდებლო ცვლილებები არ უპასუხებს მთავარ პრობლემას სასამართლო სისტემაში, კლანურობას და კორპორატიულ მართვას, მაშინ ნებისმიერი სხვა ცვლილება იქნება მხოლოდ ბოტაფორული. ქართული უწყება პროცესს იყენებს იმიტაციისთვის, განწყობის შესაქმნელად, რომ თითქოს მუშაობს და არ მუშაობს. კორპორატივიზმის პრობლემის დაძლევის გარეშე, კლანის უფლებამოსილების შეზღუდვის გარეშე, იუსტიციის საბჭოში სასამართლო რეფორმა ვერ ჩაითვლება რეფორმად. ეს არის ფასადური რეფორმები, რომელიცაც ქართული უწყება ცდილობს მიიღოს საზოგადოება თითქოს რეფორმა და ჩვენ ამ პროცესს რა თქმა უნდა ვემიჯნებით, მაგრამ აქვე არ ვაკრიტიკებთ იმ კოლეგებს, რომელსაც ჯერ კიდევ შეერა, რომ რაღაცის შეცვლა შეიძლება. ვიცით, რომ 12 ძირითადი საკვანძო საკითხი, რომელიც ვენეციის კომისიამ რეკომენდაციის სახით გასცა, არის ასახული უკვე ჩვენ მიერ დაინიცირებულ ვერსიაში. ამიტომ დღეს კიდევ ერთხელ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ ოპოზიციის ჩართულობით, არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით, პროფესიული საზოგადოების ჩართულობით განვიხილოთ თითოეული ის საკითხი, რომელიც უკავშირდება ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, ასევე მოვისმინოთ შემოთავაზებები და თუ იქნება რომელიმე ობიექტური შემოთავაზება, რომელიც გააუმჯობესებს კიდევ ამ საკანონმდებლო ცვლილებებს, რა თქმა უნდა, ჩვენ მზადდებით, რომ ვიმსჯელოთ თითოეულ ასეთ საკითხს. სასამართლო სისტემის რეფორმირების პროცესში გასათვალისწინებელ რეკომენდაციებს შორის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი: იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტება არა მოსამართლე წევრებით, რომელიც თითქმის ორი წელია დარჩენილია პარლამენტის კვოტით წარსადგენი არამოსამართლე წევრების გარეშე. ეს არის საკითხი, რომელზეც პარლამენტში პოლიტიკური ოპონენტები ვერთანხმდებიან. ქართულმა ოცნებამ გუშინ დღის ბოლოს ოპოზიციას მისცა 24 საათიანი ვადა იმისთვის, რომ საკუთარი ფავორიტი კანდიდატები
amuarcios pretendente bidean, sa zogadube și vaxen prom, uddat pretendenția sa ubari, romulce mați concursi monațele obisurului, gamot coada, cartul este mai marcat opoziția, strom, misi favorite bidea usahelos, tumța, opoziția amt ne-a dat de bas, dar cu ultimatum ideam, bobstrom, e sarari sachetri, razet ultimatum, mi se nitunde la paracop de smartuli partia, amitom, moitroven cartul, eu ne bizgan, șehotres, consultație, psimistui strom, moctes, consensus, se da pus nevoli, ca dat toate le bez mireba, mi ako še gaxa ne prom, cartul se bas arcopnis, me bisa imisotrom, tava dam, kitos, justiții sunt maglezi, sapcio, saramu sa maglezi, eurabidea, saci ruari, amitom, ertobliu, și tahpe boli, ca dat toate le bebi parlamenti. Justiția este umagre să ajungă să hotiți euri să arce viza, că este cea de deba, cartul obținem sunt de decembrie. Am însă și o leva, opoziția marmista. Am însă de opoziția mudmivat că am ochiat să-mi zau băsim, mă sunt de acolo și rebitrom. Dai martos consultație, bici ne-ar să oprivi de sacmeni consultație, razeți o poțineva pasiuro sau dumilit pasupot. Și să vă mergeți să o zau că s-a tăiat nevoie, să o dau ca urcă o elie, de marta să-mi zvon grulie. O zau că s-a ce-i simt, da, să Sahelebaz, ce e Sahelebaz, e chiar gux, acum e de obicei să-i Sahelebaz, e goare, e rovila, paragot, e sesia 10 a 2 numere, are ce e un vitru, da, uite, o trebuie să sunt consultații. Ce e un ceva, da, mă uchi de beli, evre bita, isa da mie nebi, romlebi, evro recomandații, in ardat gebien, da, aric nebien, tavari, edeli, candidat, status, mini ce a fost primar, tu lebi, am șem trova și ce e ultimatum, isa ne sau bas vermiri, că am tot ce mi-am mutat la zeba, isa vreau să opoziție, scoate europisi, Chiar mașin șoptăcăte de câte perșiru de sat condă politicuri consultație. Biram ide vreți consultație gai martos șehvedra să chelă vise guare vise să chelă ba am tot așa și amitriam. Chiar sau vise sau brie da mu ide bol sau rob sar să bobene da mie ne biram le vizarian. Metă glebat profesiul Dacă ați spus, opoziția a ieșit, cartul este nebastat și a fost adresat consultației, psimistui Srom Șegernen, justiții sunt maglezi sapcios, ceurobis candidat, epse, Gergerobit Arvicit, nahot, rapasuhiek neba, martul partias, sesia unda dait, os parlament și sulram de nimet ucidea și s-a zluat ori stori, dar în formă ce s-a movis minut, mati pasuhi, tumca, sulram de nimet ucidea, magalitad, ertețma deputat, maluda, hudușa urma, misi, iradi, azri, uthra, jurnalist, epse, media, strom, is, arpicrop, strom, Aseti consultații bine și așa trebuie ari saciro, radgan procese, care devu pro gacianur de badarat da azara leps, cu arnis interesep, da martu sa giulebis interesep sați. Vadlo Baketi, Katina Dibaidze, mușa obs parlament.